პარლამენტის მხარდაჭერით განხორციელდა საკანონმდებლო ცვლილება და 2023 წლის 27 ივლისამდე ხდებოდა განცხადებების მიღება მსგავსი ობიექტების ექსპლუატაციაში მიღებასთან დაკავშირებით. აღნიშნული წესის ფარგლებში სახელმწიფოს მიერ აკრედიტირებული საექსპერტო ბიუროების დასკვნებისა და უსაფრთხოების ნორმების დაცვის ექსპლუატაციაში დღეის მდგომარეობით უკვე მიღებულია 910 დასრულებული შენობა, რითაც 30,000-მდე ოჯახმა ისარგებლა, რაც ძალიან მაგარია. დროებით წესის ფარგლებში ამჟამად განხილვის პროცესშია 230 მრავალბინიანი საცხოვრებელი კორპუსის ექსპლუატაციაში მიღების საკითხი, რომელიც ეხება 10,000-მდე ოჯახს მესაკუთრეს. ვინაიდან აღნიშნული კორპუსების მცხოვრებლების მხრიდან შემოვიდა არაერთი თხოვნა, ძალიან ბევრი წერილი, მინდა დავავალო მუნიციპალურ ინსპექციას მოსახლეობის თხოვნის გათვალისწინებით, პროცესის დაჩქარების, აღნიშნული საცხოვრებელი კორპუსების დროულად ექსპლუატაციაში მიღების მიზნით გაატაროს შესაბამისი ყველა საჭირო ღონისძიებები. მათ შორის ადგილზე ობიექტის შეფასების, კანონმდებლობით წარმოსადგენი დოკუმენტაციის მომზადების საჭიროებისა და დამატებითი კონსულტაციების კუთხით.